შიდა აუდიტორთა პროფესიული დღის აღნიშვნასთან დაკავშირებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ფინანს და სამინისტროსთან ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა, რომელიც შიდა და გარე აუდიტის ინსტიტუტებს შორის პარტნიორობის გაღრმავებას ითვალისწინებს. მემორანდუმით გათვალისწინებული ღონისძიებების შედეგად ინფორმაციის გაცვლის, ცოდნისა და გამოცდილების გაზიარება რეგულარულ და სისტემურ ხასიათს მიიღებს, რაც ხელს შეუწყობს საჯარო სექტორებში აუდიტორიული საქმიანობის შედეგად დამატებით ღირებულებების შექმნას. მემორანდუმი საქართველოს კანონმდებლობას, ასევე უმაღლესი აუდიტორიული ორგანოების საერთაშორისო ორგანიზაციის სტანდარტებსა და შიდა აუდიტორთა ინსტიტუტის მიერ შემუშავებულ საერთაშორისო სტანდარტებს შეესაბამება. ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ვალდებულებები აღებული იმ ევროატლანტიკური ისწრაფებიდან გამომდინარე, რაც აქვს საქართველოს, და შიდა აუდიტის სამსახურის გაძლიერება გახლავთ ერთ-ერთი მთავარი პირობა და პუნქტი ამ შეთანხმებების. ჩვენ მოხარული ვართ, რომ ჩვენ ვახორციელებთ აღნიშნული რეფორმის დანერგვას ვადაზე ადრე. საერთოდ ფიქრობ, რომ შიდა აუდიტის ფუნქციის გაძლიერება არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ნებისმიერი ორგანიზაციისთვის, ნებისმიერი კომპანიისთვის. ეს ორგანიზაცია იქნება საჯარო თუ კერძო, ვინაიდან ძლიერი შიდა აუდიტის სამსახური არის მაჩვენებელი იმისა, რამდენად ადეკვატურად და სწორად არის აგებული მთლიანად შიდა კონტროლის მექანიზმი ამა თუ იმ სტრუქტურაში.